Parisin. Maldoba, Andrei Mișechit, Homeknebă. Ak, tavari problema, zogadat, mice, bise, registrați, se dacă și rebitari, dacă și rebuli, egrețul dubul, tweet nebura, dacă au bol mice, bze. Merați în ahe, ha, nu, dar ați mă uismi, ne zita, dacă suntem vechete, vă dați scoate pe probleme, bze. Romele, tamo, goare, bise, alți mecanisme, vite, vă andrei, ca unde lovești, dar se pus. Da, o lăzi, dacă le bitru, da. În principiu, cam musa, ale arțari, cea de buli, ale datum, ristorul, da, am sa gândeam, muhlimeț, hriari, suragați. Ori puncte iari, amintă ce mi-a trebuit, heba, sore, da, mnațel, ministan, max, eșec, mi-a trebuit, randeni, mi-a trebuit, mi-a pirul. Ca actor, informația imaze, cu rana și arsebul, mi-a trebuit, rana, cel zi arsebul, zogadat, s-a registrat documentația, s-a tot, s-a luat ceamși, mi-a trebuit, rana, cel zi, raprocent zi arsebul, s-a registrat documentația, raime, s-a hisan, suram de procent zi ales, gațemul, asta este documente, telic, ina, s-a trebuit, ca în malobași, dați că boli, otmuzat, s-a trebuit, asta scrisida. S-a reertișechit, hoame, ore, a dat structura, cu rana și arsebul, regiunea, bine, საერთოდ აჩატარებულ არანაირი მიწის რეფორმა. Და თუ შეგვიძლია ჩამოგვითხოვოთ რამდენი ესე რომელი რეგიონები ესეთი და მათ შორის არის დადასტურებთ რომ არსებობს რეგიონები სადაც არქივები არის განადგურებული და თუ შეგვიძლია გითხრათ რამდენი ესეთი რეგიონია და ჩამოგდავისახელოთ ეს რეგიონები. ანუ სადაც უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია რომ რაიმე სახის სარეგისტრაციო დოკუმენტაცია არსებობდეს. მესამე, ასეთ ადგილებზე გამოდის, ანუ სადაც ეს დოკუმენტაცია არ არსებობს, რომ ყველა მიწა რეალურად, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის თვითნებურად დაკავებული, რომ დოკუმენტები არ არსებობს და ცხადია ვერავინ ვერ დაადასტურებს, რომ მას რაღაცა ტიპის ფაქტ ეს მიწა მოპოვებული, ხო? შეიძლება ამ კატეგორიაში გავა ნებისმიერ შემთხვევაში ეს მიწები. Და როგორ აპირებთ ასეთ მიწებზე საკუთრების უფლების რეგისტრაციის მოგვარებას, მაშინ ეს თქვენ სტრატეგიაში, რომელიც გასაჯეროებულად წერია შემდეგი ტექსტი, თუმცა სტრატეგია და სამართლებრივი რეფორმა არ გულისხმობს თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთზე საკუთრების უფლების აღიარების გამარტივებას. Შინაარსობრივი თვალსაზრისით, კერძოდ საკუთრების უფლების აღიარებას მიწის ნაკვეთები იმავე კრიტერიუმებით დაექვემდებარება, რაც დღესაც არსებობს მოქმედ კანონმდებლობაში. Ანუ ამ ხრივ გამოდისო თქვენ რომ არც არაფერს არ ცვლთ. Ანუ ყველაზე პრობლემული ნაწილი, რეალურად მთავარი პრობლემული ნაწილი რაც არის, იმასთან იმართებაში არაფერი არ იცვლება. Შემდეგი კითხვა, თქვენი კანონპროექტი და სამინისტროს მიერ დამტკიცებული სტრატეგიით პროცედურად მართლა მარტივდება აღიარება და ამბობთ რომ ამას დაჭირდება 10 დღე, ანუ როგორც მე მივხვდი, გამგეობასთან არსებული რაღაც კომისიამ უნდა გააკეთოს ეს. Magram arțulit aghiarebii s-a pus de psihnebura dacă avul mițepze. Aghiarba și la mașini, tu zed, așa nebulia șenoba, a nas aghiarebii. Dacă timp de bariu, s-a cu trebuie și arsebuli partiz, guerdit. Aghiarebii se dat arsebuli de bandel ca un drăbaș. Au tu gact, bagat, tu eri monacenebit. Ramdenia, ისეთი ფარტი, რომელზეც არც შენობა განთავსებული და არც მოსაზღვრად იმყოფება პირის საკუთრებაში არსებული ფარტი. Ანუ ესეთ მიწებს რას უშვებით. Და ბოლოს შეკითხვა მაქვს, ანუ თქვენი გათვლებით, აი თუ მივიღეთ ეს კანონპროექტი გავიდა და მიიღო საქართველოს პარლამენტმა, ამ რეფორმის შემდეგ არსებული მიწების რა პროცენტი დარეგისტრირდება კერძო მესაკუთრეებზე, თქვენი გეგმით რამდენი არის, ანუ რამდენი სიტუაცია, რომ რამდენი პროცენტი დარეგისტრირდება კერძო მესაკუთრეზე და როდის ჩავთვით პროექტს დასრულებულად, რო გითხრათ კონკრეტული თარიღი, ანუ ეს რამდენხანს წაიღებს და როდის ჩავთვით, რომ დასრულდა პროცესი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.